სადა ხარ? ესეც ასე, მე თეო და კირა ჩამოვედით ვილაჯიოში, სადაც გავატარებთ ორ დღეს და ყველაფერს გაგიზიარებთ. კირა, მოგწონს სახაურობა? 10 კოტეჯისგან შედგება აკაურობა, რომელსაც სახელად ქვია ვილაჯიო და სულ რაღაც ერთი თვის გახსნელია. ამ 10 კოტეჯიდან ეს არის ლუქს ნომერი და მოდი განახებთ ახლა როგორ გამოიყურება შიგნიდან. არაჩვეულებრივი ჯაკუზი, სადაც შეგიძლიათ მთელი ოჯახით ისიამოვნოთ. ეხლა ვავსებთ რა თქმა უნდა პერსონალურად კირასთვის, იმიტომ რომ კირა ხარ წამომიდა და რომ ცოტა რომ მსგავსი რაღაც არსებობდა. ნელა мама, სად მიჯვრები? ყველაზე მაგარი ადგილი აქ არის. ნამდვილად აი ეს პანორამული საძინებელი ოთახი, სადაც მთელ ოჯახს შეგიძლიათ დილის გათენებისას და როგორ მზის ამოსთოს მზე, როგორ ჩამოდის წვიმა, მოусმინოთ წვიმის წვეთებს. ეს თეონას გაფორმებები, მაგრამ რეალურად კი ძალიან ლამაზია ქაურობა, ეკოფლოუ შუაში არის ლოგიკით დაბრძანებული. გარედან რა თქმა უნდა არ ჩანს შიგნით ყველაფერი და შიგნიდან კი ხედავ და ესე ვთქვათ ბუნებაში ხარ. რაც ძალიან განსხვავებულ საბჭოებს მოიტანს ალბათ. და ინსტაგრამზე ძალიან ბევრი მინახავს გავს რაღაცები, თუმცა მე პირადად არასდროს გამიტარებია ღამებს გავს ოთახში. და საინტერესო როგორი იქნება. ეხლა კი მოდი აუფრინდეთ დრონით და დავათვალიეროთ ეს ტერიტორია ზემოდან. წავიდა. კირა! სადა ხარ? სადა არის კირა? კირა! აბა ადექი. აი კირა. რასაკეთებ? რას ვაჯიშო გოგო, ჩადი წყალში გოგო. ჩადი გოგო წყალში, ჩადი. საკმაოდ დიდი ხანია ოჯახი არსად არ ყოფილვართ ერთად. ეს ერთხამიანი და ორდღიანი გამოქცევა, მე მგონი, საკმაოდ კარგი იქნება. სადიყავი რაკენი? არ ვიცი. ჯაკუზიში რო იყავი, არ იცი? ვიცი. ჭამის რომ მოვიდა, მეგობრებო. კირა და თეონა გავარდნენ დაბლა. გვერდზე მიდის სამუშაოები, არ ვიცი ტრაქტორის მაგესმით თუ არა. სადაც ჩენდება თურმე საუნა, სპა და დახურული აუზი. და რა ვიცი, ნენელა მაგრად ვითარდებიან როგორც ჩანს. აი დაბლიდან ესეთი კადრია. ეხა ნახეთ ეს ჯიბგირი სად დარბის. მან საიდან მოხდი? საჭროებს მაგემ გვიტანე. არა და ჯერ შეკვეთა გავიკეთებია. შენ იცი რა გინდა? კი. მაკარონი? ყველგან მაკარონი უნდა ამბავს. ხო, ანუ გარეთ ვართ და საკმაოდ მაღლა ვართ, მაგრამ ისეთი სიმშვიდეა და ქარიც არ არის იმხელა, ძალიან სასიამოვნო ნიადაგია. კირა, სადმე თუ 5 წუთზე მეტი სადმე გაჩერდეს, შანსი არ არის. ხო, დაადო თავი წავიდა. ბაი. ორ წამში კირა. ახეთ სად არის, სად მიდის? ანუ ამბავში გაჩერება არ არის, მე მგონი ყველა ბავშვი ეგრეა, ხო? გასაკუთრებით ეს ბავშვი. კახეთია, ჩემი დედულეთი ყივის ახეთ. იდეალური გარემოა, სივრცეა, სიმშვიდეა, ჩემი საქმეებია ცოტა პორიახებული, თორე სხვა მხრივ აქ ყველაფერი კარგად არის. კი, იმიტომ შეგათამაშებაშია გიორგი. მოკლედ, სანამ შეკვეთილი რაღაცები მოვა, მანამდე ჩემი ბისიეკი ჩენი საჭველი უნდა ამოვალაგოს. ესე იგი, ბისიეკი ჩენი არის კომპანია, რომელიც ჯანსაღკვებას აგზავნის, დილით მომდის ყოველ დილით, მთელი კვირის განმავლობაში, ყოველ დღე განსხვავებული საკვები, დილიდან დაწყებული, ანუ სადილით, ვახშამით, ხემსებით დასრულებული და დღევანდელი საქმეა გამოვიყოლებ. მოგეხსენებათ, თან ვარჩიშობ ყოველ მეორე დღეს, შესაბამისად ყოველთვის აუცილებელია ხელი შეუწყო. ძალიან მაგარი სერვისია სხვათა შორის, ძალიან დიდი ხანი ფიქრობდი ამაზე, რომ ვინმე ყოფილიყო, ვინც ამას შეძლებდა. აი სადილი, სადილი არ მიჭამია, ეს დავაგვიანე და შეგვიძლია ეს ჭამოთ. კი რა გინდა შენ? ეს კაფეა, სილამაზეა. ძალიან ლამაზია, ხო? მოგეწონა? ვილაჯიო მოგეწონა ზოგადად? კი, რას ისე მოეწონა, რომ აქედან აღარ მინდაო წასვლა, აქ დავჭერდა, ხო, სამუდამოდ. მეგობრებო, გვიჩიეს, რომ შეგვეკვეთა ლობიოში მოხარშული პური, აკაურობისთვის ავთენტური და მახასიათებელი. ცოტა პატარა ვეგანი რო იქნებოდა. ანუ ერთი 4-5 ადამიანის დოზა არის მინიმუმ რა. ისე მაინტერესებს თუ გაგისინჯავთ, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესოდ გამოიყურება და ეხა დავაგეუნოთ როგორი გემო იქნება. ეს თქვენი ღვინო არის? ანუ აქ დამზადებული არის? ადგილობრივი ღვინო გვაქვს, მე ჩამოვასხამ ამასობაში. კირა, შენი სახელით გაუმარჯოს აკაურობას და გაუმარჯოს იმას, რომ წამოვედით როგორც იქნა დასასვენებლად. Cheers. ახლა უნდა განახოთ ყველა სასაცილო რაღაცა, როგორ იწმინდას ქალბატონი ხელებს. გაიწმინდა კირა ხელი. ეს რა არის?
გასწიეთ, მე მგონი ამ ფაგერზე. რა მაგარი ხილი სასოქტია რა. ყველაზე მაგარი ის არის, რომ აქვე აქვს ბოსტანი და ესე თქვა ადგილობრივი წარმოება, ასე რომ ბოსტნეული და ხილიც აქვე მოყავთ. ამიტომ ვინც აქ ჩამოვა, დაისვენებს ასევე მირთვას არაჩვეულებრივ ეკომეგობრულ საჭმელს. და გათენდა დილა და კირა უკვე აქცეულია. კირა წავიდა, იმიტომ რომ ძალიან შია და პირდაპირ რესტორნისკენ დააწვა. მე და თეო ემზადებით ეხა. აი აგერ. თელი ხამე დაიწყო წვიმა, ჭექა ხილი და აი აქიდან მქონდა ჩვეულებრივი კინოთეატრი რა. მეგონა რომ აი რაღაც ბუნებაში მეძინა, ოღონდ რა თქმა უნდა არ მაწვიმდა, არ მართავდა და თბილა და კომფორტულა. წამოსვლამდე აღმოვაჩინე, რომ ჩემი სათვალე დავკარგე, უკვე მეორე. შევირბინეთ გალერეაში, იზი-პიზი სათვალეები გავკეთეთ. ეს არის იზი-პიზი, რომელიც თითო-თითო მე და თეონამ ვიყიდეთ. 155 ლარი ღირდა. და მოკლედ წესტავთ. შედარებით უბრალოდ ნაკლები ფასეა, ვიდრე ხეთი ხო. ისინი უფრო ძვირი ღირდა, ამიტომ შევირბინე. რომ დაკარგო არ დაგენანება. არა, რატო არ დამენანება? თან რაღაცა მომეწონა, ფერების არჩევანი იყო, წითელიც დავიწყე და მე სხვა ფერებზეც გადავალ იმედია. დაში გავხალ გოგო. ამო, ა, ამო სიყვარულო მომკიდე ხელი. ახლა რატო ამოხედი? რატო არ დაგველოდე ხშიო და ძალიან? ზროხასუნი არ ვარ. ზროხასუნი იმიტომ არა, სოფელში ვარ მამა და ზროხისუნი იქნება, აბა რა იქნება? ეს ქალაქელი ბავშვები რა. მათ შორის კირა, ამისთვის არის ყველაფერი ახალი აღმოჩენები, ხოჭოდან დაწყებული. ლოგო კინა ნებისმიერ ამის ნახავს თუ არა, ეგრევე პანიკაშია. მამიკო, ნახელო, ნახე. არა და მეურბები ესა მიჯდებოდი. ჩვეულებრივი ჯიბგირები ვიყავით, მიწაში ვიჩიჩქნებოდი დღედაღამე რა. მაქსიმუმ ვცდილობ რომ ბევრ ესეთი პატარ-პატარა გასაჭირებში ჩავარდეს ხოლმე რომ დამოუკიდებლობაც ისწავლოს და თან რაცა ავიყალია არ იყოს გასაკვირი რა. და მოთხნებს მომწე. და ესეთ ლამაზი ხედი გქო, რა დროის მოთხნობია, ნახე, გახედე. ვარე მინდო. ბასკო. შენაგინდა ახლა შეჭამო. რა ყოლა? რა? ტელეფონზე ომი არის ალბათ ყველა ოჯახის და ყველა ბავშვის ტკივილი. ნუ კირაც ითხოვს ხოლმე, თუმცა მაგხრივ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ძალიან ზომიერებაა საჭირო. უმეტეს შემთხვევაში უარს იღებს ტელეფონზე, ცოტა ჭუბი გვიწევს ხოლმე და ასე შემდეგ, მაგრამ ეგრე ჯობია. მამე. მეში. აი, აბა კამერაში გითხარი, რა დგინდა მუთინები. იტომო მინდა ცოტა ხანი უყურე და შეგვიძლია თუ გამოიჩება, მე იყოს მიუჩენ. 7 წუთიან ტაიმერზე აქვს დაყენებული თეოს თავის ტელეფონი და როცა ურთავს ხოლმე 7 წუთში ავტომატურად იჩიშება ტელეფონი რა და იცის ეს ამბავი და მე უკან აბრუნებს ხოლმე რა. ამიტომ ეხა ითხოვს 7 წუთიან ტელეფონს. გემრიელად მივერთვით. ჯერ უნდა წავიდეთ ბოდბეში, დავათვალიერებთ არაჩვეულებრივი ულამაზესი ეკლესია, მონასტერი. კირა შესადგინე წასვლა. ძროხებთან. ვაი მე. კირას ეგუნდა. მათო ძროხები, ცხოველები, ფრინველები, ძროხები, ცხოველები, ფრინველები. ამოვიარეთ სიგნახში, გავაჩერეთ მანქანა და ძალიან ლამაზ ხედზე. ასე რომ მოდი ავაფრინოთ დრონი და კიდევ ერთხელ გადავხედოთ სიგნახს და სიგნაღიდან წნორს. ეს რა არის? დრონი. შენ ისი მართვა? კი. რამდენიმე საინტერესო ფაქტი რო გითხრათ სიგნაღზე, მაგალითად, თურმე, მეც არ ვიცოდი, სიგნაღის კედელი, რომელიც საკმაოდ გრძელია, რომელიც ალბათ ნახეთ კადრებში და აი ეხა კიდევ ერთხელ ხედავთ, არის თურმე სოფლიოში მეორე, ანუ ჩირის კედელის მერე, იმიტომ რომ საკმაოდ გრძელი, საკმაოდ დიდი კედელია და ადრე, როდესაც ომიანობა იყო ან რაღაც ეგეთი რთული პერიოდი მოხოლმე, თურმე მეზობელი სოფლებიდან აი აქ ამოდიოდნენ და აი აქ აფარებდნენ თავს და აქ მაგრდებოდნენ ერთად. მოკლედ მეგობრებო, გადაწყდა, თეონა წავასი პლაინით და ეშება, მე გადავიღებ დრონით და მე და კირა აქიდან როგორ შემატკივრებთ, ხო? არ ვიცი ხედავდი თუ არა, მაგრამ მე ძალიან ტყუიასავით ჩავკანდი და ტყუიასავით იყო რა ეგ? ხო, ტყუიასავით იყო ბოლოს, იმიტომ რომ ბიჭებს ძულს ჩამოხსნეს ჰაერიდან, ძალიან გაგვიდი. აა, დრონმა გაჭედა, იმიტომ რომ ნელი ჩიპი ვიყიდეთ წნორში. ამიტომ შუაში გაჭედა გადაღება და მე ისე ჩავრთე და არ ვიცი მოასწარეთ თუ არა. რატე შენ ვიხარი ხარ, როგორი იყო? მე შენთან ერთად უნდა წავიდე გადმოსახტობად თუ ვერ ფრენდა, იმიტომ რომ მოგეწონა? ეს არის არაფერი. ზიპლაინი არის ჩვეულებრივი, არ ვიცი, აი, კატაობა, აღმოთ აი ძალიან მოსაწყენი ბორინგი ხარ და ჩადიხარ ანუ. ხო, იყავი ბოდბეში ნაყვა.
ყოფი? ხალაშების არა. ძალიან ხშირად გამიდია რა თქმა უნდა მონასტერში შესახებ, მაგრამ არ მეგონა ესეთი სილამაზე თუ დამხვდებოდა. ნახე, აი სუსხვანაერი ხედია. ძალიან ლამაზია კი. წამოჭიმული ეს მონასტერი და ამის იქით არაფერი არ ხდებოდა. კირას ცოტა ცხვირ წინ დაუკეტეს მონასტრის კარი და ცოტა გაუკვირდა რატო დამიკეტესო, მაგრამ არაუშავს ნაყინი ხში იყო და ჯერ შევიდა და გამოუშვეს და მერე მოუკეტეს კარი წინ, მაგრამ არაუშავს. მოკლედ ძალიან სილამაზეა აქ აურობა, ძალიან ბევრს მუშაობენ ეთყობათ მონასტერში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოსავალი ბოსტანი შეკვდა შემოსასვლელშიც, აქაც ძალიან მოვლილია აქ აურობა. ეს ტაძარიც არ მქონდა ნანახი დასრულებული. მოკლედ არ ვიცი რა შეიძლება ითქვას, ალბათ თქვენ წაიძავთ კადრებში რა ლამაზი და რა მაგარია აქ აურობა. მაგრამ ეს პატარა კომენტარს გავაკეთებდი ამ რწმენასთან მიმართებაში თუ ეკლესიურობასთან მიმართებაში თუ ასე შემდეგ, რომ ხანდახან ადამიანები ვიკარგებით ხოლმე ელემენტარული წესების შესრულების აუცილებლობებში თუ რაღაც ესეთში და ყველაზე მთავარი გავიწყდება ხოლმე განსაკუთრებით მათ, ვისაც ყოველდღიურად უწევს ამ თემასთან შეხება. არ ვიცი, ხა არ მინდა მეც განკითხვა გამომივიდეს, მაგრამ არ ვიცი, მე მონაზონი იქნება ბერი, მორჩილი, მხთელი თუ ასე შემდეგ, ხანდახან თავარს ივიწყებენ ხოლმე ღვთის ხადაგებიდან და რაღაცა ვითომ ამ წესის შესრულებით წყდებოდეს წმინდანობა არ წმინდანობის ამბავი, ამიტომ მაგას ცოტა მეტი ყურადღება და შინაარსობრივად დაფიქრება არა წენდა ზოგადად. ჩვენი ამბიდან გამომდინარე მომინდა ამის თქმაც. და სანამ თბილისისკენ გავეშვებით, მანამდე რატიმ ისე როგორ უნდა გაგიშვა კახეთიდან, რომ წვადი რო არ გაჭამოო და შესაბამისად გადაწყდა, რომ წვად წვავთ ერთად, გეახლებით ერთად და მერე ნელ-ნელა გავეშურებით თბილისისკენ. გერაშვებით. ზაო. ჩაგიყარა? მოდი ამოვასებთ თავ თმაში. დერიკო მიმიტომ ჩაგაცვა რო? რატო ჩაგაცვა? ანუ მარკ ცხელოდის. სადაც ისტორია რომ მოვისმინე, გუშინ მიყვებოდა 21 წლის ბიჭმა, შეძლო ეს ყველაფერი მოიპოვა დაფინანსება, გაათენა ღამეები, ისწავლა ოჯახთან ერთად და მეგობრებთან ერთად თვითონ უშუალოდ კოტეჯში შენება და თავიანთი ხელით შექმნეს ეს ძალიან ლამაზი ადგილი და სულ რაღაც ერთი თვის გახსნელია ეს ადგილი. ფასებსაც შეეხება 180 ლარი ღირს, ლუქს ნომერი, რომელსაც ჯაკუზიც აქვს და ის ძალიან ლამაზი საცნობელი, დანარჩენები 150 და 120. ჩემთვის პირადად ძალიან დასაფასებელია, ჩემი თავი ვიცანი, რატო ისტორიას მეყვებოდა და მის ენთუზიაზმს რო უყურებ, იმიტომ რომ აკრას მისასახში, როდესაც მე ვიწყებდი რაღაც ბიზნეს საქმიანობას დრონების მიმართულებით და ასე შემდეგ, ზუსტად ეგეთი ენერგიით, ჟილკით და ყველანაირად ისე ვიყავი განწყობილი, რომ რაც შეიძლება მეტი მომესწრო და მეტი გამეკეთებინა. ეხლაც ეგრე ვარ, მაგრამ წლების მერე ცოტა სხვანაირად ლაგდება ხოლმე რა პრიორიტეტები. პრიორიტეტებზე საუბრობდით და აი, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრიორიტეტი. მოვიდა დალაგების დრო. რა შედეგი იქნება, რა თქმა უნდა, მაგასაც არ გამოგაპარებთ. კიდე მეგობრებო, სხვათა შორის გვერდით რატი აშენებს აუს. შიდა აუზ, რომელიც აუზი, აი აუზი რომ ითქრა, ხო, ნუ აუზი ვიფიქრე რა, მაგრამ იმ ხელა დიდი კვადრატულობა და იმ ხელა დიდი შენობა და ისეთი დიდი კომპლექსი შენდება გვერდზე. ესეც იგივენაირი გზით, როგორც უკვე გითხარით და ესეც სრულიად მისი დამსახურებით. რომ რა ვიცი, კიდევ ერთხელ მოკლედ ძალიან ბევრ წარმატებას ვასურვებ ამ ადგილს, რატის და მის ოჯახს, ყველა იმ წამოწყებაში, რასაც დაიწყებს. და თითქმის მზადარი მეგობრებო, სულ ცოტაც. კიდე მწვადის სუნში ტრიალებს, სულ ცოტაც და უგემრიელესი მწვადი იქნება მზად. კირა, სუნი ხსიამოვნებს? კაი სუნი აქვს? გამოდი აქეთ მე გაიჭვარტლე, მწვადის სუნი იქნება და შეგჭამ მე მწვადი მეგონები და ეს ოპა, მწვადი ჩემთან მობძანებულა. თავის ფეხით მოვიდა ხალხო, მე არაფერი და აი, რა თქმა უნდა, ყველაზე ძლიერი ნაჭრით. აბა, დაგემოვნება პირველი. ცოტა სხვა დაგემოვნება. აუ, რას ამბობთ ჩემი დაი? ძალიან გმირელია ხო? ალამდე უფრო მაგარი. ვინ იმ ტკივა ხეჭვისგან, მაგრამ კიდე.